ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძართან არსებულ სამრევლო სკოლის კურსდამთავრებულებს დღეს სერტიფიკატები გადაეცათ. სასწავლო წლის დასრულებასთან ერთად მიღებული გამოცდილების შედეგები სამრევლო სკოლის 13 ჯგუფმა წარმოადგინა. ეკლესიასთან არსებული საგანმანათლებლო კერა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უმეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით 2007 წელს დაფუძნდა. დღესდღეობით სამრევლო სკოლაში ფუნქციონირებს გალობის, ხატწერის, მედავითნეობის, მინანქრისა და ხეზეკვეთის კურსები. თითოეულ ჯგუფს ტაძრის წინამძღვრის ლოცვა კურთხევით გამოცდილი და კვალიფიციური პედაგოგები ხელმძღვანელობენ. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, მომავალში სკოლაში კატეხიზმოს და გოდერინის კურსები ამოქმედდება. თითოეულ კურსდამთავრებულს კი ცოდნისა და გამოცდილების მიღებასთან ერთად საშუალება ეძლევა მომავალში საქმიანობა დამოუკიდებლად პროფესიულ დონეზე განაგრძოს. ეს ჯგუფები ემსახურებიან იმას, რომ ის ადამიანები, ის ახალგაზრდები, რომლებიც უკავშირებიან ტაძარს, მიიღონ განათლება ხელოვნებასთან დაკავშირებული, მიიღონ ცოდნა და უფრო დაუკავშირდნენ ტაძარს. ეს არის მის უწმინდესობას ლოცვა კურთხევა გულისხმობს მომავალ თაობაზე ზრუნვას. ეს არის მის სულიერებაზე ზრუნვა და სულიერებაზე ზრუნვა ვერანაირად ვერ მოხერხდება, თუ ახალგაზრდა თაობა არ იქნება განათლებული და სულიერად დაწინაურებული. ტაძრებთან ასეთი ცენტრების მოწყობა, ეს შეულებრივად ისტორიული მოვლენა გახლავთ, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში საქართველოში ვერ ხერხდებოდა ეკლესიის დევნის გამო. და როგორც კი ეკლესია აღორძინდა, როგორც კი ეკლესიაში მრევლი დაბრუნდა, ავტომატურად ეკლესიამ დაიბრუნა ეს ფუნქცია, რაც თავის დროზე ჰქონდა აღებული. თუ ადამიანს მუსიკალური ნიჭი აქვს, ჩემი აზრით საგალობელი აუცილებლად უნდა შეისწავლოს და ღვთის პირველი სადიდებელია, რაც ადამიანს შეუძლია გააკეთოს გალობა. ამაზე ამატებული არ არსებობს და აქ იმდენად სულ ყოფილიცოდნას გაძლევენ, რომ ასპარეზზე თავისუფლად შეგიძლია გახვიდე როგორც ნამდვილი პროფესიონალი. ამით ვისწავლებ აქტიურად და ამ წლის მანძილზე საკმაოდ ბევრი ვიმუშავე, მაგრამ ალბათ ყოველი ხატი იყო ახალ ნაბიჯში გადადგმული. ძალიან რთულია, იფიქრო რომ ამას შემაკეთებ. რა თქმა უნდა, უფალი გვეხმარება ძალიან და რაც თავარია ეს დიდი სიყვარული ერთმანეთის მიმართ ჯგუფში ჩვენი ხელმძღვანელისგან, თვითონ ტაზრის ბატონი ნუგზარისაგან, რომელმაც ეს ყველაფერი მოაწყო ჩვენი ეკონომოსისგან, ეს თანადგომა, ხელშეწყობა ჩვენ ძალიან დიდ ძალას გვაძლევს.